დიპლომატები საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენას ცდილობენ. ამის შესახებ განცხადება ეუთოს მოქმედმა თავმჯდომარემ ირლანდიის ვიცე-პრემიერმა გააკეთა. იმონ გილმორი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრ რიგოლ ვაშაძე შეხვდა მხარეებმა საქართველოში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნებისა და რუსეთის მიერ სამხედრო სწავლების ჭავჭას 2012-ის თემები განიხილეს. მომდევნო შეხვედრას ეუთოს მოქმედი თავმჯდომარე საქართველოს პრეზიდენტთან ბათუმში გამართავს. ჩვენ განვიხილეთ ეუთოს მისიის აღდგენის საკითხი. მისიის აღდგენა კონფლიქტების დარეგულირების პროცესისთვის აუცილებელია. ასევე განვიხილეთ დაგეგმილი არჩევნების თემა. ვიმედოვნებთ, რომ არჩევნები დემოკრატიულად ჩატარდება და ქართველი ხალხის ნებას გამოხატავს. საქართველო მუდმივად აცხადებდა და გამოაცხადებს მომავალშიც, რომ ეუთოს საქართველოში გააქტიურება აქვს საციცოცხლო მნიშვნელობა. აუცილებელი არის ეუთოს მისიის ფართო სრულმასშტაბიანი მისიის აღდგენა საქართველოში.